რამდენად ძლიერი იყო რეგიონის ეკონომიკა 2015 წელს. მთავრობა ხელისუფლებაში მოსვლამდე ანონსებდა, რომ ქვეყანაში სამუშაო ადგილების შექმნისა და ეკონომიკის გაძლიერების მიზნით ახალ საწარმოებს შექმნიდა და ქართველ და უცხოელ ინვესტორებს ინვესტიციების განხორციელებაში ხელშეუწყობდა. წლის ბოლოს ჩვენ ქრონიკის არქივს კიდევ ერთხელ გადავხედეთ, რამდენი საწარმო აშენდა გასულ წელს რეგიონში და რომელი მუნიციპალიტეტი მოექცა ინვესტორების ყურადღების ცენტრში. ქრისტინა ასლამაზაშვილი მოგიყვებათ წლის მასშტაბურ ეკონომიკურ პროექტებზე. ჩვენი ქვეყნის ენერგეტიკულ სისტემაში პრობლემების წარმოშობის შემთხვევაში ეს სადგური უმოკლეს ვადებში უზრუნველყოფს სისტემის ელექტროენერგიით უწყვეტ მომარაგებას. გარდაბნის თვოელექტროსადგურის გახსნის ცერემონიალზე მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა პროექტს უპრეცედენტო უწოდა და აღნიშნა, რომ ის ქვეყანას ენერგოუსაფრთხოების თვალსაზრისით დიდ სარგებელს მოუტანს. თვოელექტროსადგურის მშენებლობა გარდაბანში 2014 წელს დაიწყო, თუმცა მისი გახსნა წელს მოხერხდა. 280 მილიონიანი პროექტის ექსპლუატაციაში ჩაშვება ქვეყნის ენერგოსისტემაში ერთადერთი თუ არა, ერთ-ერთ ინოვაციურ პროექტად შეიძლება ჩაითვალოს. მისი სიმძლავრე 227 მეგავატია და იგი ყოველწლიურად მილიარდზე მეტ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. ეს გახლავთ, როგორც კი ჩვენ აღვნიშნეთ, უკვე განხორციელებული პროექტებიდან ყველაზე მასშტაბური ენერგეტიკული პროექტი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. 2015 წელს გარდაბანში კიდევ ერთი ინოვაციური საწარმოს მშენებლობა დაიწყო. მთავრობის წევრები ირწმუნებიან, რომ ეს დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის კიდევ ერთი შედეგია. საწარმოს მსოფლიო გიგანტი ჰენკელი აშენებს, თუმცა ის ფუნქციონირებას 2016 წლიდან დაიწყებს. წარმოებული პროდუქცია, წებოვანი სამშენებლო მასალები გაიყიდება როგორც ადგილზე, ასევე მოხდება ექსპორტი სომხეთსა და აზერბაიჯანში. მსოფლიო მასშტაბით ჰენკელი 50,000 ადამიანს ასაქმებს და მისმა გაყიდვებმა 2014 წელს 16 მილიარდი ევრო შეადგინა. როგორც გუპირდებიან საწარმოში, ადგილობრივები დასაქმდებიან. როგორც ჩანს, გარდაბანი ქვემო ქართლში ინვესტორებისთვის წელს ყველაზე მიმზიდველი მუნიციპალიტეტი აღმოჩნდა. წელს აქ კიდევ ერთი საწარმო ჯეოფიდი დაფუძნდა. ქარხანა 40 დასახელების უმაღლესი ხარისხის გრანულირებულ კომბინირებულ საკვებს აწარმოებს. შეპესე ფარიდის მიერ საწარმოში განხორციელებულმა პირდაპირმა ინვესტიციამ 2 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ჯეოფიდი პირუტყვის, ფრინველისა და თევზის მოხმარებისთვის თვეში 900 ხოლო, წელიწადში საშუალოდ 11,000 ტონამდე 40 დასახელების უმაღლესი ხარისხის კომბინირებულ საკვებს აწარმოებს. საწარმოში ამჟამად 26 ადამიანი მუშაობს. არის დაპირება, რომ ეს რიცხვი გაიზრდება. ეს კი მარნეულის მუნიციპალიტეტია. სოფელ ჯანდარაში აგროინვესტ 146-ის სამაცივრე მეურნეობის გახსნაც სწორედ წელს მოხერხდა. სამაცივრე კომპლექსი 2 ჰექტარ ფართობზეა განლაგებული და გათვლილია 2100 ტონა სხვადასხვა სახის პროდუქტსა და 1000 ტონა სასოფლო სამეურნეო პროდუქტზე. სამაცივრე მეურნეობაში დაახლოებით 50 ადამიანი დასაქმდა, მისი საერთო ღირებულება 7 მილიონი ამერიკული დოლარია. აქედან სამაცივრე აღჭურვილობის ღირებულება 1 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. ჩვენ ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ მოსახლეობასთან, რომ თვითონ დაინტერესებული იყვნენ და ფასები იქნება დაბალი პირველ რიგში მათი შენახვისა. იტალიური დანადგარებით აღჭურვილი ახალი საწარმო პანექსი კი რუსთავის გზატკეცილზე მდებარეობს. აქ მშენებლობისთვის საჭირო ეგრეთ წოდებული სენდვიჩ პანელების პროდუქცია იწარმოება. როგორც წესი, აქ წარმოებულმა პროდუქტმა ინდუსტრიული მშენებლობის ხარჯები უნდა გააიაფოს და ხელი შეუწყოს სამშენებლო სექტორის განვითარებას. ინვესტიციის მთლიანი მოცულობა 6 მილიონი ამერიკული დოლარია. მაშინ დაანონსდა, რომ პროდუქციის 60% საქართველოში გაიყიდებოდა, ხოლო დანარჩენი ნაწილი ექსპორტზე გავა. რუსთავის მეტალურგიული ქარხანა დიდი ხნის პაუზის შემდეგ უნაკერომილების წარმოებას იწყებს. ეს კი ქალაქის მთავარი სიმბოლოა, მეტალურგიული ქარხანა, სადაც წელს დიდხნიანი პაუზის შემდეგ მეტალურგიული ქარხნის ბრენდით საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი უნაკერო მილების წარმოება დაიწყო. აღნიშნული პროდუქტის ექსპორტი ათობით მილიონ ამერიკულ დოლარში იზომება და იძლევა 500-დან 1000 ადამიანის დასაქმების შესაძლებლობას. თუმცა მეტალურგიულ ქარხანაში ფიქრობენ, რომ სრულიად აბსურდული სასამართლო დავების გამო კომპანიას რამდენიმე მილიონიანი ზარალი მიადგა და მსგავსი პროექტების განხორციელებაც გარკვეული დროით სწორედ ამიტომ იყო შეფერხებული.
რამდენად ძლიერი იყო წელს ჩვენი რეგიონის ეკონომიკა, ეს თავად განსაჯეთ, თუმცა როგორც ჩანს მსხვილ ინვესტორებს და მთავრობას წელს რეგიონის 4 მუნიციპალიტეტი გამორჩათ. თეთრი წყარო, წალკა, ბოლნისი და დმანისი მიმზიდველი საინვესტიციო გარემოთი წელს ალბათ ვერ დაიკვეხნია, რადგან ამ რაიონებში ჩვენ ვერც ერთი მსხვილი საწარმოს ნახვა ვერ შევძელით. ან გახსნილმა საწარმოებმა ვერც ცენტრალური მთავრობის და ვერც მედიის ყურადღების მიპყრობა ვერ შეძლეს. რა თქმა უნდა, წლის განმავლობაში რამდენიმე მცირე ტიპის საწარმო გაიხსნა მუნიციპალიტეტებში, თუმცა დღეს ჩვენ მხოლოდ მასშტაბურ პროექტებზე გიამბეთ.